Mizani, comunistaule, tatui, sabotaj, șesadă, bovința, da, interesează, suscoti, gamitari, bisunati, da, ușada, textaj, șemofedeti, da, uite, vreți, șamofedeti, da, țării, cultura, comunicația, nu, da, șemofedeti, da, gamitari, da, ar se vrea să vizeze, gamitari, sa fata, da, ca și leva. Sami zneci, gupi, șevaci, șef nebulat, metrecmete clasi, da, metre clasi. Orile clasi, asta, piti, nu, metrecmete clasi, spisimit, omrom, masala, matris, nu s-a bezrebeli, ravat, tadzale, buli, apopi, pocapatule, zocopna, dar mețele clasele bișe, v-am zade, am probleme, n-a s-a zlevat, și s-a famisat, ce mi-a zis, ce de smilă ție. Ca prost, este tag, deci, ca în hoțele buli, activ, bebi, oșerdeghi, pirul și informația o dăm în ție bine, dar e care să vină ca și le salvat, nahmare, uitați, când așa, nahmare, ce se ne-a dat, Ძალიან დამეხმარა თეატრალური ინსტიტუტის რექტორი, რომელსაც მივმართეთ ხოვნით და სამაგისტრო, ანუ მაგისტრატურის პირველი კურსი, სარეჟისორო ფაკულტეტის პირველი კურსი სტუდენტი შიარჩია დავით ბერთაძე, რომელიც გაეცნო ჩვენ სცენარს და მიზანსცენების მონახაზის შემუშავებაში დამეხმარა აქტიურად ჩაერთო. მისთვისაც კარგი იყო, გამოცდილება მიიღო, თან სამას მოტივაცია გაუორმაგდათ სტუდენტთან ურთიერთობით ჩემს მოსწავლეებს, ყველა ფაქტორმა იმოქმედა და შეძელით ამ რთული თემის სპექტაკლად ქცევა. სპექტაკლი გაიმართა ბარათაშვილის სახლ-მუზეუმში, ეს შეგრძნებულად ავარჩიეთ. Მოვიწვიეთ ბატონი ზურაბ კიკნაძე, ყველა იცნობ ჩემ წარწერა ჭირდებათ და სპექტაკლის პრემიერის შემდეგ გაიმართა მასთან დისკუსია. Ამ სპექტაკლის ანუ ჩანაწერი აქ არის გმული, შეგიძლიათ ნახოთ, სრული ვერსია გადავიღებ და დევს. Შევეცადეთ მუსიკალურად, ანუ ყველანაირად ვეცადეთ, სამსახიობო უნარებით თუ თემით, თუ გაგვეერთიანებია ეს რთული თემა. Da, თავარი იყო ჩემთვის, და მთავარი ანუ საყრდენი წერტილი იყო ბერი ფილადელფოსის ისტორია 1801 და 1822 წლის შექმნების ისტორიული ფაქტების გააზრება, წარმოჩენა და მერე სპექტაკლად და სპექტაკლის და წარმოქმნის სახით ჩვენება მაყურებლისთვის. Რა თქმა უნდა, ეს ეროვნული სასწავლებლის დაიგეგმასტოპერი, ეს არის უკვე ტომასალა სპექტაკლიდან. Sadat, șarturi იყვნენ, როგორც ვითხარი, ორი ასაკობრივი ჯგუფის მოსწავლეები. Კოსტუმირებული იყო, თავად შეარჩიეს და თავად დაინახეს თითოეული პერსონაჟი. Მთელი ეპოქის და ისტორიული ფაქტების გათვალისწინებით მოხდა. Თქვენ იცით არ გინდათ ჩემგან სწავლება, რომ რომანტიკოსთა ოჯახი, ქართველი რომანტიკოსები განსხვავდებიან ევროპული სკოლის რომანტიკოსებისაგან. ფაქტობრივად ოჯახი იყო. Ironul de საზოგადოებრივი ტრაგედია ორივე შეეცადეთ აღესახა. Ია, რა თქმა უნდა, გამოვიყენე ისტი. Ამის გარეშე უკვე შეუძლებელია. Მოხდა შეფასება და თვით შეფასება უმრავლესობა 77%, რა თქმა უნდა, მოეწონა. Ეს რაღაცა სახიობის როლში ყოფნა, იმ პერსონაჟთან გაიგივება, იმ განცდის გააზრება და მერე გამოხატვა მათთვის ძალიან კარგი იყო და ამით ჩვენი სპექტაკლის პრემიერა შედგა და ჩემი აზრით შედეგს ამბლად მივაღწიე და ეს თემა მათთვის მოსაბეზრებელი და
რაღაცა გაუგებარი აღარ დარჩა და ისინი გაეცნენ როგორც პროგრამულ მასალას, ასევე არაპროგრამულ მასალას, იმიტომ რომ ძირითადად არაპროგრამულ მასალის გამოყენებით დაიწერა ეს სცენარი. Scenariul mi-a dat tipul textului, și aici am găsit tot tipul spectacolului. Chartuli იყო ყველა მოსწავლე თვითონ არჩიეს თემები რომელს რა უნდა გაეკეთებინა ალექსანდრე ჭავჭავაძის ოჯახი ბარათაშვილის სიყვარულის ისტორიით პლუს ამას გერი ფილადელფოსი საერთოდ არ არის პროგრამულ მასალაში შეტანილი წარმოსიერაც არ ჰქონდა ფაქტობრივად ინტეგრირება გამოდა ისტორიასთანაც და ამის კონკრეტული პერსონაჟები კონკრეტული პერსონაჟები ალექსანდრე ჭავჭავაძის გადარმა ის მასალაში ნახავთ სპექტაკლს, აი აქაც შემიძლია გაგიგზავნოთ, რა ამის დრო არ არის. თქვენ ნახეთ, იმიტომ რომ საათამდე გავით, ორნაწილიანი, სამნაწილიანი მოქმედება იყო, იმიტომ რომ თქვენ უკვე ხონდა დავაგებული და სიუჟეტი არ დაგვიღვევია. მოგესალმებით. Მე გახლავართ ახალციხის პირველი საჯარო სკოლის ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი ზია ეკიაშვილი. Პირველ რიგში ჩემი დიდი სიხარული უნდა გამოთქვა თქვენთან ხელმეორედ შეხვედრისა. Მე პირველ ეროვნულ კონფერენციებს იმდენი რამე ვისწავლე თქვენგან, მე წავიდე და ჩემი გამიადგე, ძალიან მაყობრე და გახარებული ვიყავი და ეხლა კიდე უფრო მეტი რამე შევისწავლე თქვენგან და დიდი მადლობა ამისათვის, დიდი მადლობა რომ არსებობდა ურთიერთობა არ დამთავრებული კონფერენციის მერე ჩვენ ერთმანეთის მეგობრები გავხდით იქ ფეისბუქზე, სოციალურ ქსელებში და ამისათვის ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მიყვარხართ. დღეს შემოგთავაზებთ ერთ-ერთ პროექტ გაკვეთის პროექტების სწავლებას და დაკავშირებით დროშები ლაპარაკები რომ ყველას კარგად მოგახსენებათ, რომ რა დიდი მნიშვნელობა აქვს სათავო პროცესში პროექტების სწავლებას. უბრალოდ როგორ გადაიქცა ჩემი ერთი გაკვეთილი ნუზა შატაიძის მოთხრობა, როდესაც გამდიოდით პროექტად.